Christo, modi mo mekhmare. Tavi da tsreze? Ai zan chota da da fushe gindia tu ginda. Ambebi gvaqt zalyan saintereso da karki. Ai modi mashin moitsade, 2 tsuti avantebt amas. Kristine, mo mekhmare chem okro. Modi. Utsvat. Modi aise. Tan sakme va? Ala? Ara? Erti begura ra gaxda ai ak ra. Ai akro shemogvesva erti Begura, mara, men goni ptamo. Begura, rasho eshe beke. Tamo tqda beguras. Ara, sana beke kambo. Achi. Ho. Es unda gavatarot ik. Rogor gavatarot? Ikidan aket mo gak? Kai, momets. Ai, an tetaba da tan ise shemoakhvet. Moitsa, ai ert 10-amde daitvaleba iko. Ert 10 ra ambavi kats. Ai, 10-amde daitvale, ra dagemata, ra. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10, aha. Mitsade. Ocha, baia. Ocha. Christo, me want it. Vidi. Aba? Vegi qurev tabe. Meore sad ari. Qureba chveni nadis khe. Odi va. Modis me. Meore ki ara. Ori gvaqs uta khveu. Kho meti agar qirdeba, aba? Nadvis kheo, nadvis kheo. Aente. Ap. Snurabia da samali magas siujetis dros chven gavalamazebt kidav upro. Zalia lamazia. Ну ძალიან კარგი, თუ ძალიან ლამაზია. ჩვენს მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ყველა განსხვავებულ ვითარებაში ხდება ახალ წელს, თუმცა ყველა ცდილობს ეს დღე გაატაროს ოჯახის წევრებთან, საყვარელ ადამიანებთან ერთად. თუმცა არსებობენ ჩვენს ქვეყანაში ადამიანები, ვისაც ძალიან ძიმე პირობებში, სწორედ იმ რაღაც მოვალეობების გამო უწევს ყოფნა. ქეთი რატიანმა გადაწყვიტა მოინახულებინა მეცხვარეები, წავიდა დედო წყაროში და რამდენიმე საათიანი ძებნა დასჭირდა იმისათვის რომ მიეგნო აი ეს ულამაზესად თებზე შეფენილი ცხრებისთვის და ჩემთვის მაგალითად ეს სიუჟეტი არის ერთ-ერთი ყველაზე სევდიანი ძგულის ამაჩუყებელიც და ძალიან ისეთი სიამაყის მომგვრელიც მოდით პირდაპირ ნახოთ და შემდეგ ერთად შევაფასებთ ილა ადრიან გამოვედით თბილისიდან ჩამოვედით დედოფლის წყაროში იმისთვის რომ მივაგნოთ თუშ მეცხვარეებს ეხლა ზამთარია ისინი ჩამოსულები არიან შედარებით ბარში როგორც ვიცით არიან შირაქის ველზე ელდრის საძოვრებზე ესენი არიან ადამიანები რომლებიც ყველა ამინში ქარში სიცივეში სიცხეში თოვლში მუდმივად იმყოფებიან წყარში ეხლა მოდის ახალი წელი და რა თქმა უნდა ახალ წელსაც წყართან ერთად შეხვდებიან მოდით ნახოთ იმედია ადვილად მივაგნოთ რამდენიმე საათიანი ძებნის შედეგად გაგვიმართლა და მივაგენით ცხრის ფარას მეცხვარეებიც ალბათ სამი აქვე ახლოს იმყოფებიან ძაღლები უკვე გამოგვეხმაურნენ სამი ძაღლი ჩვენთან ერთად ყარაულობს რატომ არ მოსულები იმედი არ ვიქმენენ ამინდიმა გაგვიმართლა ზეა თუმცა დამერწმუნეთ ძალიან ცივა და საკმაოდ ძლიერი ქარია კილომეტრი ამ თათვიდან აქამდე. უბრალოდ სული ხან გაზაფხულზე წნა აი მოხზე თოს ვარ ვერთ. ის ხალობა და ვიდის წინ პაციენტის და ის იმაშება ის აკრა პალავს და საერთოდ არ იცი რა ვიცი. ყოფილა შემთხვევა რო ზავს დავდია ჩვენაც. ეს ეყვანი ამ ხანაგი და გამოუტაცებია. ცუდი ამინდები წვიმა ამის ტენიგო ყარაული ყარაულობა ცხოვისა. თეიგზე ეს მოდი ვარ. ერთ წესხსას ვერანდები საჭოს ვერ აკეთებ. აო, გიურატრები, გიურატრება ოჯახი. შვილები. გავდივართ, ვიღოთ სახლში გადაგვეხვევიო. მე ფერები ხარ. ხრევა ხანი 6 წამდე რა უნდა ხომ? ბატონმა ელიზბარმა აგვიხსნა ყოველ საღამოს უკვე როდესაც ბნელდება ისინი ბრუნდებიან ცხრის სადგომში სადაც ღამეს ათევენ და შემდეგ უკვე დილით ისევ გამოყავთ ცხრები საძოვარზე
ჩვენ ახლა მოდით გადავინაცვლოთ აი ამ ცხრების სადგომში და ნახოთ უკვე იქ რა პირობებში უწევთ მათ ცხოვრება. ეს არის ფარეხი, ესენი არის ჭალურები, სადაც ბატკნები იზრდებიან. ფარეხში დოლის დროს შედის თვარი ან ცუდამი. ეს არის წემსის დასაწყული ქოხი, საყარაულო ეგრესტებული. აი და წყარაულობს თვარს. აი აქ ბაქში დგას თვარი. და აქედან ყურადღებას აქცევს, რომ ღამე ნადირი არ გადას მაგის გამო. წემსის დასაწყული ნაბადი. ეხლა რადგან ზამთარია, ზამთარში აი ესეთ ქოხებს აკეთებენ ბიჭები, წემსები. Ну да, ты. Фигнита. Кэша აქვს გაჩლილი. აი ეს ფივა. ჩალარო რბილად იყვნენ და თბილად იყვნენ. არ შეცვიდე. ეხლა გზაზე რომ მოვდივართ, 15 დღე მოგვიწია მგზავრობამ, ხან ტყეში, ხან ჯაგებში და ეს იგლიჯება ასე, ალახიანდება. ერე ეს თავისი ჩრება და იყრება ეს ყველაფერი, იბერტება. დოლის დროს ცხარი შემოდის აქ და ბატკნებს აჩენენ. და ღამე ყველანი წვებიან, წემსები აი ასეთ საწოლებზე ჩამოკიდებულია ფარეხში. ეხლა ეს თელი ზაფხული ჩიტებისგან ამოტანილი ეს ნაგავის ყველაფერი. ამ ეს ვაგავასფრებს და აქ წვებიან. ყველანი აქავართ, რომ ჯერჯერით ვყარაულობთ, რომ ცხარმა ბატკანი არ მოახუჩოს. ეს არის ნამდვილი თუშური ნაბადი, სადაც ღამე წემსები დინებენ, რომ არ შესცივდეს, არც წყალი არ ჩადის ამაში. 8 კილოგრამის მატყლისგან მზადდება. ეს არის ხვის სასუქი, ხვის ფეხი დაპრესილი და იყენებს გასათბობად. საჭმლის მოსამზადებლად, ხვის ასადუღებლად, ცეცხლი ამისგან აგვაქვს, ამისგან ვიღებთ ცეცხლი. ჩვენ საჭმელს აქ ამზადებთ, ეს წყალი რო ადუღდება. შემდეგ ამქვაბს გავრიცხავთ კარგად, სხვა ქვაბიც აგვაქვს საჭმლისა. ეხლა რადგან ბინაში ვართ, ეხლა გვაქვს რომ ყველა ნებისმიერ საჭმელს ამზადებს, ხორცის აგვაქვს, აკლავს, კლავს. როცა გზაზე ვართ, მაშინ არ აგვაქვს რო დავყიდილოთ. წემსების ძირითადი საჭმელი არის ეს დღისით მიდოში. ეს არის ხვლის ნადუღი, მარილში გაზელილი, ინახება ასე მთელი ზამთარი და შეიძლება 2-3 წელიც. ეს მერტის შვილებია ისინი, როგორც მერტის შვილები ისია ნაკურთხი ცხარი და მე ჩვენც ის მამა პაპა მისგან მოქვს ეს ტრადიცია, რომ ვერ ვერვანებს თავს, მე ისევ ადამიანი ვერვანებს თავს. ყველა ცხოვრი კეთილი ცხოვრია. შემოსავლით დიდი შემოს ყველი მოწყული ხორცი მე გულერო წვისელი გაიწელიუნდა იყოს ისეული როგორც ცხარი მშვიდობია მშვიდი საქონელია ისეთი მშვიდობა ყოფილიყო საქართველოს ისტორიაში და რამის ყოფილიყო ზედა შეხვდები დაღარჯოს და ისე ცხრის ყარაულობა აღარჯოს ისე ცხარი შეულებრივ ქართულ ტრადიციულად ვასრულებთ ყველაფერს ჩვენ საკლავს დავკლავთ მსაჯამს გეიქობთ და გამეხოლოთ ტრისით მაინც უნდა ჩვენ საქმეს ვერ უღალატება მათ ვერ დაამწყოთ უნდა გაყვიან ფარას ისე მეორე ტრისით გასვიზობთ ესეთი ამწყებსული ცხოვრება და ვერ გაანებებ თავს ამათ თავგანებება არ შეიძლება და ვერ მიედივართ აქ ვართ ოჯახთური სახლებში თუმრები ვართ საოცარი სიუჟეტი იყო, რაღაც რამლებიც კი მომადგა. სხვა შორის ესეთი სიუჟეტი მეცხოვრებებზე მე არ მაგნანახი და ეს ის პროფესია არის და ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც საუკუნეების წინ ქრისტეს შობას მივიდნენ და თაყვანისცეს მას. ისე რომ ეს პროფესია არ იცვლება ალბათ მაშინაც ესე ცხოვრობდნენ და არის და არის და ძალიან საპატივცემულო არის და მადლობა ამ ადამიანებს, რომლებიც არ ღალატობენ ამ პროფესიას და ეძახის ფარა, ეძახის მთა და ეძახის ესეთი ცხოვრება. ეხლა გადავინაცვლოთ რა. ხდება, ძალიან ბევრი რესტორანი იხსნება. და ძალიან გვაინტერესებს ხოლმე რომ კონკრეტულად ვნახოთ რომ გვეტყვის ვიღაცა თქვა ქრისტინე მეტყვის ან შენ მეტყვი რომ გაიხსნა წადი. ყველაზე კარგი არის როცა სიუჟეტს ნახავ და შენი თვალით შეხედავ და გადაწყვეტ წახვიდე თუ არა. მოკლედ ჩვენს დედაქალაქში იხსნება KFC, აი ესეთი რესტორანი და რუსკა გიორგაძის სიუჟეტი არის და ვნახოთ თუ რანაირი რესტორანია და რა მზადდება იქ. Thank you.
მსოფლიოში ცნობილი KFC-ის სწრაფი მომსახურების რესტორნების ქსელი საქართველოში უკვე ოფიციალურად გაიხსნა. თბილისელებს უკვე შეუძლიათ დააგემოვნონ მსოფლიოში ცნობილი რესტორნის საკვები. KFC ძირითადად ქათმის კერძების მომზადებაზეა სპეციალიზირებული. KFC-ის განსხვავებული თვითონ მიმართულება არის ის, რომ შედარებით უფრო ჯანსაღი საჭმელი არის მრავალფეროვნება, არ არის მარტო ბურგერები, არის ძალიან ბევრი ფრთები, ბარკლები და სხვადასხვანაირი დიფერენციაცია პროდუქტის, რომელიც ჯერჯერობითაც დავინახეთ პირველი 5 დღის გახსნისთვის, ხალხს ძალიან მოწონს და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და მრავალფეროვნებას. იგი განსაკუთრებულია და გამორჩეულია თავისი გემრიელი ქათმის კვების პროდუქციით, რომელიც უმკაცრეს ხარისხის კონტროლს ექვემდებარება და რა თქმა უნდა მომხმარებლებისთვის გამორჩეული და კონკურენტუნარიანი არის გარემო, მომსახურების ხარისხი და ხელმისაწვდომი ფასები. KFC-ის ბრენდის ქვეშ მსოფლიოში 18000-ზე მეტი რესტორანია გაერთიანებული. მსოფლიოს 115 ქვეყანას შორის ახლა უკვე საქართველოცაა. ორიგინალური რეცეპტით დამზადებული ქათმის ხორცის სხვადასხვა დრესინგით. ქათმის ბურგერი, კენტუკური ნაგეცი მხოლოდ მცირედია KFC-ის მრავალფეროვანი მენიუდან. საქართველოში დიდი ხანია რესტორნის გახსნა გვინდა. მას შემდეგ, რაც არაჩვეულებრივი პარტნიორები შევარჩიეთ, დავიწყეთ რესტორნის გახსნაზე მუშაობა. თვლი რომ KFC-ს თბილისში და მთელ საქართველოში დიდი პერსპექტივა აქვს. KFC-ს ანუ კენტუკური შემწვარი ქათმის ისტორია ამერიკის დიდი დეპრესიის პერიოდიდან იწყება. 1952 წელს ის ჰარალდ სანდერსმა დააარსა. ერთი გზის პირა რესტორნიდან KFC სულ მალე რესტორნების ქსელად იქცა, რომელმაც პოპულარობა გემრიელი საკვებით მალევე მოიპოვა. KFC-მ ჯერ მთელი ამერიკა, შემდეგ კი თითქმის მთელი მსოფლიო მოიცვა. სწორედ KFC-მ დაამკვიდრა ქათმის კერძები სწრაფი კვების ინდუსტრიაში. ჰარალდი თავად გახდა ბრენდის სახე და ერთ-ერთი იკონური ფიგურა ამერიკის კულტურულ ისტორიაში. 1974 წელს ლექსინგტონში, კენტუკიში, მე შევხვდი პოლკოვნიკ სენდერს. აი, ადამიანს, რომელიც გამოხატულია ყველგან. ეხლა ბერს გონია, რომ მითიური პერსონა, მაგრამ მე მასაც ვიცნობდი და მის მეუღლე კლავდიასაც. და საქმე ისაა, რომ როდესაც მე ვნახე, მე მაშინ ასეთი რამ უთხარი, მაგრამ ნუ საქმე დაუჯერებელი რა, მე უთხარი, რომ ვინც შეიძლება მოვიდეს დრო თქო, როდესაც თქო საქართველოში გახსნიან KFC-ს. ერთ დილას ვიღვიძებ, მე აი ამ სახლში ვცხოვრობ. წარმოიდგინეთ, ეხლა ვიღვიძებ. ვიყურები და ნაცნობი სახე აქვს გამოკრული. გაოცებული მოვდივარ, ხედავ პოლკოვნიკის სენდერსი. შეიძლება და აცხადებენ, რომ აქ გაიხსნება KFC. საქართველოში KFC-ს დამატებით 10 რესტორნის გახსნა იგეგმება. ბრენდი ქვეყნის რეგიონებსაც მოიცავს. საქართველოში KFC-ს გახსნის ინიციატორებს კონკურენტული გარემოსი არ ეშინიათ და ფიქრობენ, რომ ბრენდი ქართველებს შორისაც მალე გახდება პოპულარული. ძალიან კარგი ეს ყველაფერი, KFC, აი ძალიან კარგია და თუ ისეთივე გემრიელი როგორც მიჭამია, ხო კიდე უფრო კარგი და დარწმუნებული ვარ, რომ იქნება, თუმცა სმარტი არ ჩამორჩება არავის და არაფერს, თავაზობს რაღაც სიახლეებს და ეხლა ვნახოთ პირდაპირ ჩართვა, ნია ტყეშელაშვილი იქნება. ნიაკო, ნია. ნია, ჩაგვე. მოგესალმებით, მე ახლა სუპერმარკეტ სმარტის ახალგაზრდა ფილიალში ვმყოფები, რომელიც სამთავროს ქუჩაზე მდებარეობს და აქ როგორც ხედავთ, საახალწლო სამზადის უკვე დაწყებულია. ჩემს უკან ახლა დიდი ფუსფუსი მიმდინარეობს და ჩვენთან ერთად იმყოფება ყოველთვის სამყარელი მსახიობი ქალბატონი მედია ლორდკიფენტი. ქალბატონო, მედია, უნდა შეგაწყვეტინათ ძალიან დიდი პოტიში. მე როგორც ხედავთ, თქვენ საცივი უკვე გააკეთეთ. საცივი დილიდან აქ ხარ, თქო და სუპერმარკეტებ ამ საცივს. დაგუნხილეთ თქვენი საცივის მომზადების საიდუმლო. თქო, ძალიან მიხარია, რომ საქართველოში ისე შემოვიდა მოდაში საცივი. თქვენ ხო იცით რა ჩამთ? აიღეთ 400 გრამი ხახვი, ერთ ინდაური ან ქათამი, მოხარშე, მერე შევრაწე, წვენში, ესე იგი გაურია ერთი ჩაის კოზი, ხმელისმელი, ყვითელი ყვავილი, ყვითელი ყვავილი სამი ჩაის კოზი არ დაგავიწყდეთ. და უცხო სუნელი. ამას ყველაფერს ნიგოში კარგად აზრ, ფქვილი არ დაგავიწყდეთ, ერთი სტოლის კოზი, აუცილებლად ფქვილი უნდა უქნათ, რომ გემრიელი გამოვიდეს და სქელი არ გამოვიდეს, მე ვარ დღეს ღომივით რო არ იყოს. აი, ნახე დაფერია, ნახე. ფერი ყვითელი უნდა იყოს. აუცილებლად საცივი ყვითელი უნდა იყოს. ჭავისფერი, თეთრი საცივია, ეს რაღაც ასაუბრებდი და. თქოს ნახე რას პატყვეთ, აი? აი, გოსი ნახე და თქო სამჯერ უნდა წამოადუღო, სამჯერ უნდა გადადგა და გააციო. მე აიღებდა თბილში, ჩაყრი ნიგოს, სამი წუთი ადუღე და ასხარ და
აუცილებლად დავესწრებით smart-ში ყველანაირ სიახლეს, თუმცა ეხლა დროებით უნდა დაგემშვიდობა დროებით რეკლამაზე გავალ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით, სანამ ჯერ კიდე ჰიპ-ჰოპს ვიცეკვებთ რეკლამის შემდეგ. აბა, დროებით. ხო, ხო.